აჩი, რა სიტყვი AWS Solutions Architect Associate-ის პროფესიონალური ქართული კურსი რომ ავაწყოთ? იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მე მგონი ჯერჯერობით მსგავსი კურსი არ არსებობს, ვფიქრობ, რომ ძალიან კაი იდეა იქნება. მაგრამ რა იქნება კურსის მიზანი? ჩემი გადმოსახედიდან კურსს უნდა ქონდეს ორი ძირითადი მიზანი. პირველი მიზანი უნდა იყოს მსმენელის მომზადება საერთაშორისო სერტიფიკატის ასაღებად ამ ტექნოლოგიაში. ხოლო მეორე მიზანი უნდა იყოს მსმენელისთვის პრაქტიკული უნარების შეძენა ამ ტექნოლოგიის მიხედვით. ვინაიდან სამსახურში ზუსტად ეს გამოადგება მას. მაგრამ კურსის სტრუქტურის შესახებ, აი შენი აზრი მაინტერესებს, რა უნდა იყოს მასში? კურსი სავარაუდოდ უნდა შედგებოდეს თეორიული და პრაქტიკული ნაწილისგან. თეორია უნდა იყოს ინგლისურ და ქართულ ენაზე და რა თქმა უნდა აქტუალური უნდა იყოს AWS გადაწყვეტილებათა მიღების არქიტექტორის გამოცდის ჩასაბარებლად. უნდა იყოს პრაქტიკული ლაბორატორიები, ალბათ ქართულ ენაზე. უნდა იყოს მაქსიმალურად მიახლოებული რეალურ გარემოსთან და რაც შეიძლება მეტი ქეისი უნდა იყოს, რომ ეს შესაბამისი ცოდნა გაუჯიდეს სტუდენტს. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ლექციებზე განხილული მასალის, თეორიული და პრაქტიკული მასალის გაშლა და კარგად გააზრება. კიდე რა დავამატებდი, ალბათ კურსს მაინც ბოლოში უნდა ქონდეს სიმულაციური გამოცდა, მაქსიმალურად მიახლოებული გამოცდა რეალურ გამოცდასთან. ვინაიდან სტუდენტმა უნდა იგრძნოს არის თუ არა ის მზად გავიდეს რეალური სერტიფიკატის ასაღებად, რეალური გამოცდის ჩასაბარებლად. და სიმულაციური გამოცდა უნდა იყოს ინგლისურ ენაზე, სხვანაირად ის საერთაშორისო სერტიფიკატს ვერ აიღებს. რა თქმა უნდა, კი. სინამდვილეში მეგობრებო, ეს კურსი ჩვენ უკვე მზად გვაქვს. თავისი ქეისებით, თავისი თეორიით, ქართულად, უმეტესობა ქართულ ენაზეა, მაგრამ ასევე ინგლისურ ენაზეც, ვინაიდან თვითონ გამოცდა არის ინგლისურ ენაზე და ჩვენი მიზანია, რომ შეგამზადოთ რეალური გამოცდისთვის, მაგრამ ვისაც სერტიფიკატი, ვთქვათ, მისთვის სერტიფიკატი მეორე ხარისხოვანია და აინტერესებს პრაქტიკული უნარები, ესეც არის ამ კურსში. ეს კურსი მზად არის, ის საინტერესო იქნება აუცილებლად და მობრძანდით ჩვენთან დაესწარით ამ კურსს. გელოდებით.